მოგესალმებით. ეს არის გადაცემა წარმატებული თაობა და მე კი მისი წამყვანი მალხაზ გაბისონია გახლავართ. გასულ გადაცემაში თქვენ უკვე ეხილეთ საოცრად ნიჭიერი ახალგაზრდები, რომლებიც არახელსაყრელ პირობებში კომპიუტერული ტექნიკის დახმარებით საკმაოდ მასშტაბურ ანიმაციებს ქმნიან. ეს ანიმაციები კი არამარტო საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთ საკმაოდ დიდ აღიარებას ტოვებს. დღეს არანაკლებ საინტერესო და ნიჭიერ ახალგაზრდებს ვესურვებთ ფლექსის პროგრამის გამარჯვებულებს. ფლექსი ეს არის პროგრამა, რომელიც მეცხრე, მეათე და მეთერთმეტე კლასის მოსწავლეებს საშუალებას აძლევს მიიღონ განათლება ამერიკულ სკოლაში. ახლა კი გავესალმოთ ფლექსის გამარჯვებულებს და უფრო დეტალურად გავიგოთ, თუ რას ნიშნავს ფლექსი. ფლექსი პროგრამის შესახებ გავიგებ ჩემი დისკიდან, რომელმაც ერთხელ სადა ამ პროგრამაში გასვლა. ძალიან დამაინტერესა თვითონ პროგრამა, იმიტომ რომ თქვი რომ ძალიან კარგი შანსი იქნებოდა ეს ჩემთვის და ნებისმიერი ინდივიდისთვის, რომ გაეტარებინა ერთი სასწავლო წელი ამერიკაში. პროგრამის შესახებ გავიგე სკოლიდან, თამუქაჯაი იყო მასურდა თავის ექსპერიენს გვიზია, გამოცდილებას გვიზიარებ და ძალიან დამაინტერესდი და ეს იყო ჩემი მესამე წელი, ანუ მესამეცდა იყო და ბოლო წელს გამიმართა. მე ფლექსის შესახებ გავიგე ჩემი სკოლიდან, იმიტომ რომ ჩემ სკოლაში ზოგადად ფლექსი ძალიან აქტუალური იყო, ყოველ წელს ყავდა გამარჯვებული და ინგლისურის მასწავლებლებმაც დამაინტერესა სწორედ ამ პროგრამაში. რა იყო თქვენი თავარი მიღწევა ამერიკის სკოლაში? ჩემს ამერიკის სკოლაში მქონდა ძალიან ბევრი მიღწევა, რაც იყო მაგალითად პრეზენტაციების სახით, სადაც გავაცანი ჩემი ქვეყნის შესახებ, ჩემს სკოლას, მაგრამ ყველაზე დიდ მიღწევა, რასაც მივიჩნევ, ეს იყო როდესაც ჩემმა ქვარმა გამოთქვა სურვილი იმისათვის, რომ იმისა რომ ეწავლა ქართული ჰიმნი, საქართველოს ჰიმნი და ეს საქართველოს ჰიმნი შეასრულა ჩვენი შტატის საერთაშორისო კონკურსზე, მუსიკალურ კონკურსზე, სადაც ძალიან მაღალი შეფასებები დავამსახურეთ. ამის გარდა გამოყოფდი იმ ფაქტს, რომ მანამდე სანამ ინგლისი ქართულად შევასრულებდი ჩვენი ჰიმნს, ჩემმა სკოლამ მოიცა იმის საშუალება, რომ ყოველ საკალათბურთო თამაშში ვასრულებდი ამერიკულ ჰიმნს და იგივე ქართულ ჰიმნის სიმღერის საშუალებით მათ ძალიან დიდი პატივისცემა დამანახეს ჩემი ქვეყნის და თქვი რომ ჩემი მისია იმისა რომ ყოფილიყავი ჩემი ქვეყნის წარმომადგენელი და გამეცნო ჩემი ქვეყნის კულტურა. ძალიან სასახალო ფაქტი იყო ის ღვაწლი და ის სიყვარული, რომელსაც ხედავდი მე ჩემ ამერიკულ ქვეყნებში საქართველოს და ქართული კულტურის მიმართ. ჩემ ყველაზე დიდ მიღწევა და ამერიკაში ყოფნისას მივიჩნევ იმას, რომ საქართველოს და ქართული კულტურა გავაცანი ძალიან ბევრ ადამიანს. მაგალითად, რვა პრეზენტაცია სკოლაში ჩავატარე ერთ დღეს, მთელი სასკოლო დღე მქონდა ესე თქვა ჩაბარებული. და ყველა კლასთან, რომელიც ინგლისურზეც გაკვეთილზე შემოდიოდა, ყველას ვაცნობდი ჩემ ქვეყანას, ჩემ კულტურას, ვუმღერე კიდეც უკულელეზე, ქართული სიმღერების ეს ხოთ პოპური და ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ არ ველოდი იმ ხელა ინტერესს და იმ ხელა გამოხმარებას, რომ ხელაც ამას მოყვა. დრო არ ყოფინდა ხოლმე საგაკვეთილო პროცესის, რომ კითხვები დაესვათ და დერეფანში მაჩერებდნენ ხოლმე და რაღაც კითხვებს მისვამდნენ რაღაცა ჩვენ დამწერლობასთან და საჭმელებთან დაკავშირებით. ჩემი აზრით ძალიან მაგარი გამოცდილება იყო ეს და კიდევ ერთი ადგილი, სადაც რამდენიმე პრეზენტაცია ჩავატარე, არის მოხუცებულთა თავშესაფარი, სადაც 100-ჯერ და 1000-ჯერ უფრო დიდი ინტერესი მოყვა, იმიტომ რომ ჯერ როცა ხარ რაღაც მსოფლიოს მეორე სამყაროს მეორე მხრიდან, მიდიხარ მათთან და უყვებით როგორია შენი ქვეყანა. რაც შეეხება ჩემ აკადემიურ მიღწევებს, ამერიკაში ყავი გაწევრიანებული წარმატებულ მოსწავლეთა საზოგადოებაში, მათთან ერთად მე ვიყავი ჩართული ძალიან ბევრ აქტივობაში, როგორც ქალაქში, ასევე ჩემ შტატშიც. გარდა ამისა, დაამთავრე სკოლა და ვიყავი წარჩინებულთა სიაში, საუკეთესო აღმოსავლეში და გარდა ამისა ვღებულობდი მონაწილეობას ჩოგბურჩიც. რას უშვებით ახალგაზრდობის ამბიდება ფლექსის პროგრამაში მონაწილეობის მიღებას? უპირველეს ყოვლისა, ჯერჯერ ყოველას მიულოცავდი, ვინც დაიმარჯვა. და მინდა ესეთი ჩამოვიცით, რომ რაც შეიძლება მაქსიმალური დრო გადავედ თქვენ ოჯახთან და რაც შეიძლება კარგი ურთიერთობები ჩამოყალიბდეთ იმ ადამიანებთან, რომელიც არიან თქვენ თემში. შეეცადეთ აჩვენოთ მათ ის პატივისცემა, რომელიც გაგაჩნიათ მათ კულტურის მიმართ და ზუსტად იგივე პატივისცემას დაინახავთ შემდეგ თქვენი კულტურის მიმართ, რასაც ერთგვარად, რასაც გასცემ, იგივე დაგებრუნება შენ უკან. რჩევა, რომელიც ასევე სანამ წავიდოდი, მე თვითონ მომცა ჩემ ერთ-ერთმა მეგობარმა ალუნამ, არის ის, რომ ჩაერთეთ რაც შეიძლება მეტ აქტივობაში, რასაც თქვენი სკოლა და თქვენი community-ს საზოგადოება შემოგთავაზებთ. ეცადეთ, რომ
თქვენით მოძებნოთ ადგილები, სადაც შეძლოთ მოხალისეობას, ეცადეთ რომ გააცნოთ თავი იქაურ ხალხს და რაც უფრო მეტი გიცნობთ, უფრო მეტი შესაძლებლობები გეძლევთ შემდეგ. სამყაროს სავსეაფერებით. როგორი განსხვავებულიც არ უნდა იყოს, შენი პოვი შენს ფერს ბილაინის სატარიფო ხაზში ყველაფერი. თუ ყვითელი შენი ფერია, მიიღე 500 მეგაბაიტი მაღალსიჩქარიანი ინტერნეტი. და ულიმიტო სასაუბრო დრო ბილაინის ქსელში თვეში მხოლოდ 2 ლარად. ყველაფერი შენთვის. ბილაინი, ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასი. როგორ გაიგეთ ფლექსის შესახებ? მე ფლექსის შესახებ გავიგე სოციალურ სივრციდან, ვერ ჩემი მეგობარი გახდა ადრე ფლექსის გამოდებული და რეალურად ეს გახდა ეს გამოდებული მიზეზი იმისა, რომ მე ვიდა ამ პროგრამაში მონაწილეობა. არასამთავრობო ორგანიზაცია დიოსკურიაში იყო შექმნილი ამერიკული კლუბი, სადაც იყვნენ ამერიკელი მოხალისეები და ამ კლუბში მონაწილეობას იღებდა კიდევ რამდენიმე ფლექსის ფინალისტი და რეალურად ისინი საუბრობდნენ აი ამ პროგრამის შესახებ. დავინტერესდი ამ პროგრამით და გადავწყვიტე მიმეღო მეც მონაწილეობა და მეც და ასე ვქო ჩემი ბენი. გავიგე სოციალურ ქსელებიდან. აგრეთვე სკოლაში ჩატარდა პრეზენტაცია, გაგვაჩნდეს თუ რას ნიშნავდა ეს ფლექსის პროგრამა და პარად გადავწყვიტე ის, რომ მიმეღო ამ პროგრამაში მონაწილეობა და ბოლოს მივედი და როგორც ხედავთ, გავიმარჯვე, ვარ ფინალისტი და ერთ სასწავლო წელს გავატარებ ამერიკაში. ქრისტინა მსგავსა, ფლექს პროგრამაში მეც გავიდე ამერიკული კლუბიდან და ასოციაცია დიოსკურიაში ხშირად იყო. რა ტიპის გამოცდილებას აღვნიშნავთ ამერიკული სკოლის? პალფეცერისგან მესმის, რომ ესე ერთი გაცვლითი წელი იქნება ცხოვრების შემცვლელი და სრულიად სხვა ცხოვრების წელს მიკაშროს. თუმცა წინასწარ არ ვიცი რეალურად როგორ გამთავრდება ეს წელი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მივიღებ ისეთ შთაბეჭდილებას, ისეთ გამოცდილებას, რომელიც მომცემ საშუალებას განვითარდე პიროვნულად და მომცეს ყველანაირი საშუალება, რომ სწორად წარმართო ჩემი კარიერა და რეალურად მიმღწევ მიზანს. ამერიკული სკოლისგან და ძირითადად ამერიკაში გატარებული ერთი წლისგან ველოდები იმას, რომ გახდები ბევრად უფრო დამოუკიდებელი, ვინაიდან იმერ წელს გავატარებ სრულიად მარტო მასპინძელ ოჯახთან ერთად. ასევე იმედი მაქვს და ვიცი რომ შევიძენ ბევრ ახალ ცოდნას, გარდა იმისა რომ ასევე გავხდები ბევრად უფრო კომუნიკაბელური, ვინაიდან მომიწევს ახალი მეგობრების გაჩენა ამერიკულ სკოლაში და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი დამეხმარება იმისთვის რომ ჩემი მომავალი ასე ვთქვათ უკეთესად განსაზღვრო როგორც მარიამმა აღნიშნა. ანუ როგორც ვიცით, ამერიკული სკოლები უპირატესობას ანიჭებენ პროფესიულ განათლებას, მანდ არის არჩევითი საგნები, ანუ და შეიძლება ის საგნები ერთიო, რომელიც შენ უფრო მეტად გიზიდოს. მაგრამ ანუ შეიძლება ჩემ სკოლაში შემოვდეს ისეთი საგნები, რომლებიც ადრე არ ვიცოდი, წარმოდგენა რომ მქონდა რომ შემიძლია ამ საგნის გაკეთება, თუმცა შემდგომში აღმოაჩინე რომ შემიძლია და შეიძლება ჩემი არჩეული პროფესია შევიცვალო. ეს ამ ერთ წელს მოლოდაში მეგობრებს რომ კარგად გავიცნობი ამერიკული განათლების სისტემას, ადრე თუ როგორ ფუნქციონირებს ამერიკული სკოლები, შევხვდები და გავიცნობ სხვა ერთ-ერთ წარმომადგენლებს, გავაჩინე ახალ მეგობრებს და თავად თვითონ ამ ერთ წელს მოლოდაში სულ მოვნახულ ამერიკის შეერთებული შტატები, უკეთესად გავიცნობ ამერიკელი ხალხი და ამავდროულად მიიღო ის განათლება, რომელიც ამეხმარება მომავალში ჩემი პროფესიის დაგეგმვისა და აგრეთვე უკეთესად სწავლის ამოწმებაში. ჩვენი სტუმრები იყო ფლექსის გამარჯვებულები წარმატებები მათ ამერიკაში. ფლექსის კლუბის შექმნა განაპირობა იმენ, რომ ქალაქში არის საკმაოდ ადამიანური რესურსი, ანუ ის ადამიანები, ვინც იყვნენ პროგრამა ფლექსის ლიდერთა გაცვლის ჯგუფის მონაწილეები, ვინც ისწავლა ამერიკაში, ჩამოვიდა და საინტერესოდ აგრძელებს თავის მოღვაწეობას, გნებავთ საქართველოს უნივერსიტეტებში, გნებავთ ევროპაში, გნებავთ ამერიკაში. ახლა მიზანი ამის რა იყო? რომ ეს ადამიანები ერთად გაერთიანდნენ და რაღაც გარკვეული სივრცე კონდეთ, გაერთიანდნენ რისთვის? ისევ თავის თანამოქალაქე ახალგაზრდებისთვის. პირველ რიგში საინფორმაციო კუთხით, ანუ მიაწოდონ ინფორმაცია თუ როგორ შეიძლება, რა კუთხით შეიძლება შეიცოს, გადაიგზავნოს მათი ნამუშევრები, როგორ მოხდნენ ისინი პირველად შესარჩევ კონკურსში ფლექსის, მერე უკვე როგორ უპასუხონ, როგორ, აი ესა საინფორმაციო, ამის რეცეპტი მზა არ არსებობს. ანუ იმ ინფორმაციას, იმ გამოცდილებას, რაც ამ ახალგაზრდებს გააჩნიათ, გადასცემენ ფოთელ სხვა ახალგაზრდა ადამიანებს. ეს არის ერთ-ერთი მიმართული. გარდა ამისა, აქ სხვადასხვა პროექტები მიმდინარეობს და ამ პროექტებში იქნება მათი ჩართულობა ძალიან დიდი და სხვა პროექტების მოზიდვის
ძალიან დიდი გამოცდილებაც აქვთ მათ და ამავე დროულად მოიზიდავენ საერთაშორისო დონორი ორგანიზაციიდან პროექტებს და ექნებათ გარკვეული სივრცე საურთიერთობოდ. ახლა ჩვენთან არის რომ ახალგაზრდები ძალიან ბევრი მოდის, ამერიკული კლუბი არსებობს, speaking club, სასაუბრო კლუბი, სადაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა მუშაობს, გვაქვს კომპიუტერული ლაბორატორია, სადაც ჩართულები არიან ახალგაზრდები, სწავლობენ როგორც Word, Excel, Google სერვისებზე, ძალიან კარგი შედეგები გვაქვს ამ მიმართულებით, ძალიან საინტერესო არის რომ გაგვაჩნია ბიბლიოთეკა, საერთაშორისო ბიბლიოთეკა, სადაც 500-ზე მეტი წიგნი გამოგეგზავნეს ამერიკიდან და ლიტერატურის ინგლისურ ენაზე წაკითხვა შეუძლია ფოთელ ახალგაზრდებს. მე იმედს ვიტოვებ და ყველას მხოლოდ ამას ვეუბნები, რომ უკან დაბრუნდნენ თავისი ქვეყნის, რომ გამოადგეს ამ ცოდნით გამდიდრებული თავის ქვეყანას გამოადგეს და ქვეყნის იმუშაოს თავისი ქვეყნის. პირველ რიგში, სანამ სტუდენტია ქვეყნის, რომ თელმა მსოფლიო სივრცე მიცოდეს, ვინ არის, რა არის ჩვენი პატარა ქვეყანა, ხოლო დაბრუნებული უკვე ისევ გამოადგეს თავის ქვეყანას. ეს არის ჩვენი მისია ამ ჩვენს. ჩვენი გადაცემა კიდე დასასრულს მიუახლავ და მადლობას ვუხდი და წარმატებას ვუსურებ Flexis-ით მონაწილეს. ჩვენ კი მომავალში ხოდრამდე გამშვიდობებით.